კიდევ ერთი ახალი საწარმო კრეატიული და მომგებიანი პროდუქტის შექმნისთვის, რა არის Woodcrafters-ის და როგორ ინტერესს გამოიწვევს? სწორედ ნარატივით ამას რამდენიმე წამში დამფუძნებელი მადონა სურმანიძე გაგვაგებინებს. Woodcrafters-ით მე ვარ მოხიბლული, მე ახლა კადრები ვნახე და ძალიან მინდა რომ ეს ემოცია აუცილებლად გადავცეთ ჩემს მაყურებელს. ჩვენ ახლა ძალიან ბევრი საინტერესო კრეატიული მიგნება უნდა განვახორციელოთ დღევანდელი ნარატივით, თუმცა საწყისშივე უნდა გითხრათ რომ ხშირად უნდა იყოთ გაერთიანებული ქალების ნარატივში, იმდენად დიდ კრეატივს აერთიანებს თქვენი ერთი კომპანია. უღრმესი მადლობა. რომელიც 2020 წლიდან იწყებს სათავეს მაგიდების კუთხით, ხო? თუმცა მანამდე ქონდა ძალიან საინტერესო ასევე კრეატიული ჩანაფიქრი. კარგი, დავიწყოთ. 10 დღის წინ გაიხსნა თქვენი დიდი საწარმო, უკვე დიდ საწარმოზე გვაქვს საუბარი. ამ სიახლით დავიწყოთ და ზუსტად როდის და სად გაიხსნა თქვენი საწარმო და რა შესაძლებლობებს იძლევა ახლა ამ კრეატივის გაფართოებისთვის. უღრმეს მადლობა პირველ რიგში განცამოწვევისთვის. დიახ, 10 დღის წინ ჩაეშვა ჩვენი სრული მომსახურება, ესე რომ ვთქვა. ჩვენ ვთავაზობთ როგორც მზა პროდუქციას მომხმარებელს ადგილზე, ასევე შეუძლიათ შეუკვეთონ ინდივიდუალური მიდგომები და თავიანთი ესე რომ ვთქვა დიზაინით ჩვენთან ავეჯი. თუმცა თქვენი რჩევები აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს მომხმარებელმა. რა თქმა უნდა, სრულფასოვან კონსულტაციას უწევენ ჩვენი კვალიფიციური კადრები ადგილზე. ჩვენი სახელოსნო გაიხსნა საწარმო დიდი ღომში 167 ნომერში და აქვე გვაქვს ჩვენი შოურუმი, სადაც შეუძლიათ მოვიდნენ და ათვალიერონ ჩვენი მზა პროდუქცია, შეაფასონ ჩვენი ნამუშევრების ხარისხი და ამის მიხედვით მიიღოს მომხმარებელმა გადაწყვეტილება. მე მინდა გავამახვილო ყურადღება მადონა იმეზე, რომ ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ნაწარმი და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ პროცესი, როგორ აკეთებთ ამ ყველაფერს. სად ღებულობთ მასალას? აქედან დავიწყოთ. კი ბატონო, ჩვენ წარმოების 80% მოდის ძველი ხის, კონკრეტულად ძველი მუხის, ესე რომ ვთქვათ, მეორადი მასალების წარმოებაზე. ან ჩვენ ძირითადად ვიყენებთ მეორად ხის მასალებს, რომლებიც მიიღება ძველი სახსოფლის სახლების, ბეღელების, ესე რომ ვთქვათ, დაშლის შედეგად. ძირითადად გვაწვდიან, ყავს რამოდენიმე მომწოდებელი. როგორ მიეწოდეთ სოფელში მაგალითად ხმა? თვითონ სიმართლე გითხრათ, ანუ ამ შემთხვევაში თვითონაც ხედავენ, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ვიყენებთ ამ პროდუქციას და გვირეკავენ, რომ აი ვაპირებთ დაშლას სახლის. თუმცა საწყისში არ იყო პოპულარიზაციის გაწევა რთული სწორედ აი მასალის შეგროვების კუთხით, მაინტერესებს. რეგიონებს გულისხმობს. საწყის ეტაპზე უფრო გააგვიჭირდა სიმართლე გითხრათ, თუმცა ეხლა როდესაც დაინახა ადამიანმა, რომ ვთქვათ, აი ამ სახლის ამ შემთხვევაში გამოყენება მხოლოდ არ ხდება პირობითად გათბობის კუთხით, ზამთარში და შეუშვით. დიახ, და შეგვიძლია გარდავქმნათ მართლა ხელოვნების ნიმუშები იქნება ავეჯის კუთხით. ძალიან კრეატიული და ძალიან ლამაზი. დიახ, ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა წამოვიდა გამოხმარება. აქამდეც იყო რაღაც კუთხით გამოიყენებოდა, თუმცა ესეთ პოპულარული არ იყო. და დღესდღეობით უკვე საკმაოდ პოპულარულია ეს საქმე საზღვრებს გარეთაც. ძალიან ექსპორტზეც გაგაქვთ პროდუქცია? ჯერჯერობით არა, ჯერჯერობით არ გაგვაქვს, თუმცა რაღაც გარკვეული ქმედითი ნაბიჯები უკვე გადაიდგა და ფიქრი რომელ ქვეყანასთან გადაიდგა ქვეყნები? კონკრეტულად ესეთ ქვეყნებს ვერ ჩვენ, თუმცა ანუ ისრაელის კუთხით ფიქრობ ჯერჯერობით, თუმცა ეს რა თქმა უნდა უბრალოდ მოლაპარაკებებია, რომელიც შეიძლება რაღაც დასრულდეს ამ მომენტში. ჯერ საქართველოს ბაზარი ეს უდასათვისებელი. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ჯერ ფიქრობთ, რომ აქ გავიმყაროთ ესე რა თქმა უნდა პოზიციები, თუმცა მომავალსაც უყურებთ ამ კუთხით. პოზიტიურად. დიახ, იმიტომ რომ ძირითადად მაინც ავეჯი დატვირთულია საქართველოს იმპორტირებული პროდუქტით და რატომაც არა ჩვენც რომ და როდესაც ასეთ ხარისხიან პროდუქტზე გვაქვს საუბარი, რომელიც ვიზუალურადაც აღმაფრთოვანებელია და თავისი ბიომიმართულებითაც და ძალიან მნიშვნელოვანია. ხელს უწყობს გრად განვითარებას რეალურად. გრადი განვითარება და ეკონომიკური სიძლიერე ქვეყანაში ქვეყნის საქმეს აკეთებს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. Woodcrafters-ის ბიზნეს იდეა როდის გაჩნდა? სწორედ ასეთი კონცეფციით რომ შეგექმნათ. სწორედ ასეთი კონცეფციით, აი რეალურად იყოფა ორ ეტაპად ჩვენი ბიზნესი. პირველი ამ შემთხვევაში მეორე ეტაპი არის უკვე მასიური ხის მაგიდების და ავეჯის წარმოება, თუმცა ანამდე ჩვენ დავიწყეთ ხელნაკეთი სანათებით, ეკოლოგიურად სუფთა, ქოქოსის ქერქისგან დამზადებული სანათებით, რომელიც პირველი იყო საქართველოში. იდეა როგორც ქოქოსის ქერქისგან დამზადებული სანათის გაუჩნდა ჩემ მეუღლეს, უბრალოდ ესე სახლში შევიძინეთ ქოქოსი და ხელოვანია თქვენი მეუღლე? არ არის ხელოვანი, მინდა გითხრათ, რომ ის საერთოდ სხვა მიმართულებით მუშაობს ტელევიზიაში, მეც საერთოდ სხვა მიმართულებით ვარ. ჩვენი კოლეგაა თქვენი მეუღლე? კონკრეტულად აქ არა, მაგრამ დიახ, ესე გამოდის, დიახ. და რაღაცნაირად, ანუ ყოველთვის ქონდა ნიჭი და ჰობიის კუთხით, აი უყვარდა ხეზე კვეთა და
დააკეთა სანათი, რომელიც მე ძალიან მომეწონა და კოკოსის ქერქისგან დამზადებული სანათი. ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ რამხელა შესაძლებლობები ქონია თუ კოკოსის ქერქს. შემდეგ დიახ, ანუ ინტერნეტში მოვიძიეთ, ანუ საქართველოში არ კეთდებოდა, მაგრამ საზღვარგარეთ საკმაოდ აქტიურად გამოიყენებოდა, საკმაოდ კარგი ლამაზი ნათებით გამოირჩევა. Და დავიწყეთ აი ამის წარმოება. რეალოდ ეს იყო 2019 წელს გაჩნდა ბიზნეს იდეა ამ კუთხით. მოთხოვნადია ბაზარზე კოკოსის ქერქი დამზადებული სანათები. აღარ ვაწარმოებთ, იმიტომ რომ ეს სამწუხაროა. დიახ, და საერთაშორისო მომხმარებლები დღემდე გწერენ, აი თუ სასაჩუქრე პერიოდში აქტიურდება ხშირად ეს თემა და ძალიან გულწყდებათ, რომ უკვე აღარ ვაწარმოებთ. ახლა უკვე საწარმო გაქვთ, შესაბამისად უნდა ეს მიმართულებაც გააქტიუროთ. შესაძლებელია, თუმცა ბევრად განსხვავებული სპეციფიკა მაინც ის არის უფრო ასე ვთქვათ, ვიწრო მიმართულება, ეს არის უკვე საკმაოდ მასშტაბური და ორივეს ერთდროულად შეიძლება ესე ცოტა ჩვენ მაინც ველოდებით. ველოდებით ამ კრეატიულ მიმართულებას, იმიტომ რომ არ გვხვდება ქართულ ბაზარზე. არ არის, დიახ. როგორც ხვდები, ერთადერთი საწარმო იქნებით, რომელიც ამას აუცილებლად ჩაუშვებს კიდევ ერთხელ. ვიფიქრებთ, ვიფიქრებთ. კიდე ქალების ნარატივში, რასაც ვამბობთ, ყოველთვის სრულდება შემდეგ, ასე რომ ამასაც მოვიკითხავ. დღეს რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული? დღეს თავად უკვე 4 ადამიანი ყავს დასაქმებული. სულ 4 ადამიანი აკეთებთ ამ ხელ საქმეს? აკეთებენ, ესე რომ ვთქვა, ძირითადად სამუშაო ჯგუფი არის 4 ადამიანისგან შედგება. Ну, ამ შემთხვევაში ჩემი მეუღლე უძღვებაში და მენეჯმენტს, ესე რომ ვთქვა, შესყიდვები, დანადგარებთან, ესე რომ ვთქვა, დანადგარების თან ურთიერთობა და ასე შემდეგ, რაც ჭირდება, ესე რომ ვთქვა, სამეწარმეო პროცესს და ჩემი მიმართულება არის უკვე სტრატეგიული განვითარება, PR-ი, მარკეტინგი და ასე შემდეგ. კრეატივი. მათ შორის. თქვენ ხომ იღებთ მონაწილეობას? მეც ვიღებ მონაწილეობას, ნამდვილად კი, ნამდვილად ჩართული ვარ ამ მიმართულებით მეც. ძალიან მნიშვნელოვანია ის მიმართულებები, რომელსაც სულ ახლა, აი ახლა ამ პროცესში 10 დღის წინ როგორც უკვე აღნიშნეთ, საწარმო გაიხსნა, შესაძლებლობებიც გაფართოვდა. რას გეგმავთ საახალწლო პერიოდში? იმიტომ რომ საჩუქრების მიმართულება და რა თქმა უნდა კომფორტის მიმართულება ამ დროს აქტიურია. ძალიან აქტუალურია, მინდა გითხრათ, ახალწლის წინა პერიოდი ყოველას ჭირდება, ყოველ ამ დროს ასრულებს რემონტს და ჭირდებათ ახალი ავეჯი, საკმაოდ დატვირთულია. მინდა გითხრათ და ანუ ის მიმართულებები რეალურად რასაც ჩვენ მუშაობთ, ანუ ძალიან აქტუალურია და გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. ინდუსტრიული დიზაინის ავეჯია ძირითადად არის მაგიდები, თაროები, კონსოლი, სხვადასხვა ზედაპირები, ვთქვათ, ეს შიდა ავეჯს აწარმოებთ ხოლმე თუ გარე ავეჯს? შიდა ავეჯზე ვართ ორიენტირებული ჩვენ ამ ეტაპზე. თუმცა სამომავლოდ შეიძლება დაინახოს. სამომავლოდ შეიძლება, დიახ, იმიტომ რომ მოთხოვნა არის ყოველ მხრივ, ზოგადად ავეჯი საკმაოდ აქტუალურია საქართველოში. სად შეგვიძლია თქვენი პროდუქციის შეძენა? ჩვენი პროდუქციის შეძენა შეგიძლია ჩვენ სახელოსნო შოურუმში, რომელიც არის დიდი ღომში, ასმათის 67 ნომერში და შეკვეთის გაკეთებაც, ინდივიდუალურ შეკვეთის გაკეთებაც შეგიძლია ჩვენთან აქ ადგილზე. და ონლაინ მიმართულებაც გააქტიურებთ? ონლაინ, რა თქმა უნდა, ონლაინ ხდება კომუნიკაცია ძირითადად. შემდეგ მოდიან ადამიანები, ადგილზე ნახულობენ. შემდეგ ხდება სანდოობის მოპოვება, ესე იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი რომ ნახონ რამდენად ხარისხიანი პროდუქტი კეთდება. Woodcrafters-ი ნამდვილად სანდოობა მოპოვებულია, უკვე რო შეხედაო პროდუქტს, ჩანს რომ ჯანსაღია. და ჯანსაღია და სწორედ ის კრეატიული მიმართულებები არის იჯანსახესთან თანხwebdriver-ში და ახლა როდესაც ვიცით ამ ხელ კეთილ საქმეს აკეთებს ნარჩენების კუთხით და შემდეგ უკვე ამ სილამაზეთ ქცევის კუთხით, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ხელშეწყობა და დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო მეტად გაფართოვდებით. არა მხოლოდ საქართველოში იქნებით პოპულარული, არამედ საზღვრებს გარეთაც. თუმცა თავარი წარმოება რა თქმა უნდა საქართველოში იქნება და არ დატოვებს საზღვრებს. რა თქმა უნდა. რა არის თქვენი პირველადი პროფესია, მადონა? ჩემი პირველადი პროფესია რეალურად, ანუ მთელი ჩემი ბავშვობა სცენაზე გავატარე, ბალერინა ვიყავი. რას ბრძანებ? დაამთავრებული მაქვს ვახტანგ ჭაბუკიას სახელობის ქორეოგრაფიული სასწავლებელი, ალბათ პირველი პროფესია მაინც ეს იყო. აი, ხელის მოძრაობაზეც მეტყობა რომ ვარ. კი ბატონო. და აი ამ სტატიურ ჯდომზეც, როგორც ითქვიან, კი ბატონო. კი ბატონო. შემდეგ უკვე ახლა ბატმანტანჯოსთვის აღარ გვაქვს დრო. ხოჩა გწოდია. აღარ გვაქვს. კი ბატონო. გვაქვს სხვათა შორის რაღაც პერიოდი, რა თქმა უნდა, იყო მივიწყებული, მაგრამ ყოველთვის არის ჩემში ის, რომ აი რაღაც დრო უნდა დაუთმო აუცილებლად და ალბათ ჩავდგები იმ რეჟიმში, რომ აუცილებლად ამისთვისაც დროს გამოვიყენე. ბიზნესი და ხელოვნება თანხwebdriver-ში. ხელოვნება თქვენს Woodcrafters-ს ეტყობა ნამდვილად, ხელოვნების სიყვარული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მახარებს, მადონა, თქვენი გაცნობა, იმ მნიშვნელოვანი საქმის კეთების გაზიარება ქალების ნარატივით, რომელიც თქვენ დღეს მოგვიტანეთ. დარწმუნებული ვარ, ასორტიმენტის გამრავალფეროვნებასაც ველოდებით. დაგვიტოვეთ ის სამომავლო გეგმა უახლოესი, რომელსაც მოვიკითხავთ ძალიან მალე, იმიტომ რომ ხშირად იქნებით ჩვენი რესპონდენტი.
დიახ, რეალურად ჩვენ ისევ გამითარების ეტაპზე ვართ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი შრომა ჩავდეთ ამ ყველაფერში და წინ კიდევ ძალიან ბევრი შრომა გველოდება. შესაბამისად, შეიძლება იყოს გარკვეული ინვესტიციების მოძიება, შეიძლება იყოს ექსპორტის მიმართულების დამატება და ასე შემდეგ. ნახოთ. და პროდუქციის გამრავალფეროვნება. კი ბატონო. და ქოქოსის ქერქით გაკეთებული დამატება. კიდევ გავააქტიურებ. კი, იმიტომ რომ მომხარებელი ითხოვს. თქვენი ხელოვნების სიყვარულს აუცილებლად განვიხილავთ უკვე შემდეგი სტუმრობისას. დარწმუნებული ვარ, რომ ამ მიმართულებაშიც უნდა გავაქტიურდეთ სამომავლო გეგმებში, იმიტომ რომ ყოფილი ხელოვანი არ არსებობს, ყოველთვის ნარჩუნდება ის მთავარი სულისკვეთება, რომლითაც მთელი ცხოვრება პროფესიულ მიმართულებას ირჩევს. და Woodcrafters-შიც ჩადეთ სწორედ ეს ხელოვნების სიყვარული. თქვენ დიდი მადლობა. მადონა სურმანიძე სტუმრობდა გადაცემას „ქალების ნარატივი“, ძალიან კრეატიული მიმართულებებით, რომელიც ნამდვილად მომოტივირებლად მოქმედებს და გვიბიძგებს კომფორტისკენ, დავარქვათ ასე, რომელიც სულ აქვე გვაქვს, აგერ ასმათი 67-ში როგორც თავად აღნიშნა, და პროდუქციის გამრავალფეროვნებას დაველოდებით. ჩვენ არ გამოგვრჩება სიახლე. Woodcrafters-ის მიმართულებით და არა სხვა.